Deputat Parlamentis Pirvel Vicespeakertan Georgi Volskistan, Mogesamovit Paton Georgi, Madlob Gadecemashi Munatsileobis Atvis. Tkuentanac minda saobari im temit davitsqo, razec saoprobdit Justitsiis Ministrtan, Ademeis Uplebata Evropulma Sasamartlom Giga 420 mklalobis sakmeze Rusetis Federatsiis mkhridan, Sitsotskhlis Uplebis darqveba daadgina. Miuxedavad imisa, rom gadaqvetilebis axsrulebis molodini aris mtsire Rusetis faktoridan gamomdinare, ra mnishnoloba da datvirtva aqs am kidev ert pasuxisgveblobis dakisrebas okupanti kveqnis mimart. Mogesalmebit. Kilocat, ce s-a nișnat dresas caus, smina Nicolozis treia dresda, tam de gahalt el șobas. Rasa corelea, nișnul lobac, politicuri. Da, este tema, raza de stres, vila para că este actualul tema, a se ve, i se ba, scoate teme, biteți, omelți, se heba, Strasburgi s-a samantloși, Gamarciu, bas, Hagi s-a samantloși, გამარჯვება და რასაკვირველი ამას სერიოზული პოლიტიკური მნიშვნელობა აქვს სამომავლოდაც და სხვა ბერკეტი როგორიც არის თქვათ სამართლებრივი ბერკეტების გამოყენება არის აი ამ ჭიდილში დაპირისპირებაში ერთ-ერთი საგანგებო ხაზგასასმელი საკითხი და არა მარტო იმიტომ რომ დამარცხდა თქვათ რუსეთი ოკუპანტი ძალა ჩვენი ქვეყნის დიდი ნაწილის. Არამედ შიდა ვითარებისთვისაც საკმაოდ აშკარა სურათი იქნება, რა გქონდა, რა გვაქვს და რამდენად არის რუსული თემა ექსპლუატირებული პოლიტიკურ სპეკულაციებში. Ასე რომ საგარეო მნიშვნელობაც აქვს ამ საკითხს, ამ თემას. Da, rasakurulia shida politikur sivtseshits sagangebo mnishvenelobis aris. Sazogadoeba khedavs realurat, ras khvia seriozuli mushaoba, ras khvia kveqnis interesebis datsva, mit umetes mtsire resursebit amushvelobeli tsalis tsinaamdek da ras nishnos saitare simartle და რა საკითხებთან დაკავშირებით არის საჭირო განსაკუთრებით ყურადღების გამახვილება. Კარგით, მოდით გადავიდეთ იმ თემაზე, რომელმაც გააჩინა პოლიტიკურ განცხადებებში კიდევ ახალი თემა. ეს არის ეგრეთ წოდებული მაგნიცკის სია და გაჩნდა კითხვა, რატომ არ აღმოჩნდა საქართველო იმ ქვეყნებს შორის, რომლებმაც მხარი დაუჭირა სამსის მოქმედების განხანგრძლივებას. Საგარეო საქმეთა სამინისტრომ განმარტა, რომ ჩვენი ქვეყანა ინარჩუნებს ბოლო წლებში არსებულ პრაქტიკას და ამის თაობაზე სრულად არის ინფორმირებული ყველა პარტნიორი სახელმწიფო. Და მაინც ხომ არ შეიძლება გარკვეული უხერხულობა შექმნას ასეთმა პოზიციამ, მაგალითად დასავლეთთან, მაშინ როცა მხარდამჭერ სახელმწიფოებს შორის არიან მაგალითად გაფართოების პაკეტში, პაკეტის სხვა წევრი ქვეყნები. Არ უნდა შექმნას, იცით, რეალობიდან გამომდინარე საქართველოს საკმაოდ სერიოზული ბაგაჟი აქვს დაგროვილი ამ სამართლებრივ საკითხებში და მოვიწყდა მეხსენება იმისა, რასაც ქვია რუსეთის ფედერაციის საკითხთა ირგვლივ რუსეთის ფედერაციის თემის გადაცემა უკრაინასთან დაკავშირებით ააგის ტრიბუნალისათვის. Ასე რომ ეს როდესაც მოლდოვა თქვათ ვერა წერს ასეთ გადაწყვეტილებაზე ხელს გარკვეული მიზეზები და მის მიმართ არა აქვს არავის პრეტენზია, რასაკვირველია საგარეო საქმეთა სამინისტროს განმარტებაც უნდა მივიჩნიოთ გამომდინარე საქართველოს ქართული ინტერესებიდან, საზოგადოების ინტერესებიდან, ასე რომ საკმაოდ სერიოზული რესურსი გვაქვს დაგროვილი სამართლებრივ ასპარეზზე იმ ინტერესებიდან გამომდინარე, რომელიც არამარტო ჩვენ ქვეყანას ეხება, არამედ საერთაშორისო დონეზე მიმდინარე პროცესებს ეხება და ამ მხრივ სასაყვედურო საქართველოსთან პარტნიორ ქვეყნებს არაფერი აქვთ. ბატონგია, ვენეციის კომისიის და ოდრის მოსაზრება მიიღო საქართველომ პასუხად. Ეს არის პასუხები პარლამენტის თავმჯდომარის მიერ სექტემბერში გაგზავნილ წერილებზე, რომლის მიხედვითაც ჩავა პაპუაში, უმა ვენეციის კომისიას სთხოვა მოსაზრება რამდენიმე საკითხზე. დასკვნაში ნახსენებია ანტიკორუფციული ბიუროს დამოუკიდებლობის ხარისხი, ასევე საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით არის აღნიშნული, რომ ეს ცვლილებები შეიძლება არ იყოს საკმარისი კონსენსუსზე. Da,
დაფუძნებული პოლიტიკური პროცესის უზრუნველ საყოფად, რაც გადამწყვეტია ცესკოს დამოუკიდებლობისთვისო. Როგორ აფასებთ აი ამ დასკვნას და რამდენად მზად არის რეკომენდაციების გასათვალისწინებლად ხელისუფლება? Nu, ახლა მე ვრა ვთქვა, რომ მზად არა ვარ, უკვე საბოლოო პასუხი გავცე ამ თემაზე არ ვიქნები. Მართალი ვიქნები, სწორი ვიქნები, მაგრამ რეალურად მუშაობის პროცესი ამ მხრივ არის გასაგრძელებელი, მაგრამ შეიძლება ამ ეტაპზე გარკვეული პოზიციები შევაფასოთ. Მაგალითად ცესკოსთან დაკავშირებით. Არ შეიძლება არ იყოს ნათელი ყველასათვის, თუნდაც ვენეციის კომისია, რომელიც პრაგმატულად მშრალად იხილავს საკითხებს და რასაკვირველია წარმოუდგენია, რომ შესაძლებელია შეთანხმება მოხდეს ცესკოს თავმჯდომარესთან დაკავშირებით, მაგალითად თავმჯდომარის კანდიდატურასთან დაკავშირებით. Რასაკვირველია ეს მისასალმებელი იქნებოდა რომ კონსენსუსი მოხდეს ოპოზიციასა და უმრავლესობას შორის ამ კანდიდატურას დაკავშირებით. Მაგრამ არის გარკვეული ნიუანსები, რომელთან დაკავშირებითაც საექსპერტო კომისიას არ შეიძლება ჰქონდეს რაღაცა დამატებითი მოსაზრებები, ან პოლიტიკური წიაღსვლები მოახდინოს იმ რეალობასთან მიმართებაში, რაზედაც ახლა გეტყვით. მაგალითისათვის ელექტრონული არჩევნების ეს რევოლუციური გადაწყვეტილება, რაც მივიღეთ, რასაკვირველია იმდენად ისტერიკა გამოიწვია ოპოზიციაში, ვინაიდან ეს სასპეკულაციო თემა წაერთვა თხელიდან და პროპორციული არჩევნები იქნება. ელექტრონული არჩევნების პირობებში პრაქტიკულად შეუძლებელია გააყალბო არჩევნები, თუმცა არც გაყალბებულა, როგორც ამას არასდროს ამის წინაც, წინა არჩევნებშიც 8 თუ 9 არჩევნები მოიგო ქართულმა ოცნებამ 2012 წლის შემდეგ და ყოველთვის საერთაშორისო დამკვირვებლების დასკვნა იყო საკმაოდ პოზიტიური, ცალკეული ნიუანსების გათვალისწინებით მივიღეთ ახალი კოდექსი. Ახლა ამ სისტემაში რასაკვირველია ნებისმიერი ადამიანი იქნება ნაც მოძრაობის კანდიდატი, ქართული ოცნების კანდიდატი თუ ნებისმიერი სხვა პოლიტიკური სუბიექტის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი ვერ შეძლებს დააზიანოს შედეგები, ვინაიდან კომისია, საარჩევნო კომისია ამ შემთხვევაში ინფორმაციის გამტარია და ელექტრონული სისტემა სრულად უზრუნველყოფს დაცულობას, როგორც ხაკერული ჩარევისაგან, ასევე რაღაც მანიპულაციებისაგან. მაგრამ გვაქვს მწარე გამოცდილება, რომელსაც ჰქვია რაღაც საბოტაჟის რეჟიმი და იმ სტრატეგიული გეგმის არდათმობის რეჟიმი, რომელიც კოლექტიურ ნაცმოძრაობას გააჩნია. აქედან გამომდინარე, თუ კი ჩვენ ერთ კანდიდატზე ვერ თანხმდებით, ჩვენ მაგალითად მხარს უჭერთ კანდიდატს, რომელიც ყველა საერთაშორისო დონეზე არამარტო შეფასებულია, არამედ დაჯილდოებულია გარკვეული თავისი ამ ძალისხმევისათვის. კანდიდატურა, რომელიც შეიძლება შემოგთავაზოს, ეს უმრავლესობა ჩვენა ვართ პარლამენტში. აქედან გამომდინარე, იმ რაოდენობით ვერ მივიღებთ ვერანაირად მხარდაჭერილ ცესკოს თავმჯდომარეს, რომელსაც გვთავაზობს ჩვენი საექსპერტო მრჩეველი. ვერანაირად, ვინაიდან საბოტაჟის რეჟიმი, რომელშიც ამდენხანს მიმყოფებოდით, აჩენს ეჭვს, რომ კანდიდატი, რომელიც იქნება მხარდაჭერილი, თქვათ, ამ კოლექტიური ნაცმოძრაობის მიერ, შეიძლება იგივე საბოტაჟის გზას დაადგეს, როდესაც გაყალბებას ვერ ახდენს, მაგრამ საბოტაჟის ათასნაირი მეთოდი უკვე ვიხილეთ სამწუხაროდ ჩვენ თვალწინ გაიარა ამა ყველაფერმა. Ძალიან დიდი მადლობა. გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. პარლამენტის პირველი ვიცე-სპიკერი გია ვოლსკი იყო ჩვენი სტუმარი.